7 იანვარს მართლმადიდებელი ეკლესია შობის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. ახალციხის მაცხოვრის სამაღლების სახელობის ტაძარში სადღესასწაულო მსახურება 6 იანვარს 23 საათსა და 30 წუთზე დაიწყო. ღამისთვის მსახურება ტაძრის წინამძღვარმა არქიმანდრიტმა დავითმა აღავლინა. წუხრის ლოცვის შემდეგ ეკლესიაში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის 2016 წლის საშობაო ეპისტოლე წაიკითხეს, შემდეგ კი ლიტურგია გაგრძელდა. ეს მართლაც საოცარი დღე დგება, მართლაც ამოუხსნელი სიხარული. რამეთუ როგორც ისაია წინასწარმეტყველი ბრძანებს, აჰა ქალწული მიუდგეს და შვას ემანუელო მილავს თარგმანებით ჩვენთან არს ღმერთი. მართლაც გასაოცარი სიხარულია დღეს ქრისტე იშვება ბეთლემს. ეს არის უზომო ემოცია, უზომო სიხარული, რომელსაც უდიდესი მამები, მამანი და ძმანი ელოდნენ აი ამ დიდ სიხარულს და ჩვენ უკვე 21 საუკუნეა ვზეიმობთ ამ უდიდეს დღესასწაულს, რასაც ჰქვია შობა უფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. მართლაც საოცარია სიხარული და ვულოცავ მის უწმინდესობას, ვულოცავ მის მაღალყოლად უსაუნდელოსობას და მართლაც შობილი იყოს ქრისტე ჩვენს გულში და დაეწვას ყოველი ძვირის ხილვა და ყოველი ცოდვა აღეხოცოს ჩვენში და ერთმა გადმოგხედოს თავისი მოწყალე თვალით. დიდება და მადლობა ღმერთს ვულოცავ სრულიად საქართველოს აი ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და მერთო მრავალი გაგვითემოს ჩვენ და სრულიად საქართველოს ამენ. ქრისტეშობის დღესასწაული ერთ-ერთი უდიდესი საუფლო დღესასწაულია. ქრისტეშობის დღესასწაულისთვის მრევლი 40 დღის განმავლობაში ემზადება. ამ პერიოდს შობის მარხვა ეწოდება. დღეს არის უდიდესი დღესასწაული და დღევანდელ დღეს მთელს ჩვენს საქართველოს და ჩვენს ქვეყანას უსურებ. რავალს დაესწრო და გახარება და რაც კარგი არის ყველაფერი ჩვენ ქართველებისთვის ყოფილიყო და საერთოდ მთელ მსოფლიოსთვის. მიულოცავთ წინათ საქართველოს ამ უდიდეს დღესასწაულს. გაზრიერებულიყოს ჩვენი ქვეყანა, გავწყინებულიყოს. თლიან მის საქართველოს ერთით ბრევლად გადაქცეული იყოს. ღვთისწყალობა არ მოშნოდეს ჩვენს. ყოველ ოჯახში ყოფილიყოს მშვიდობა, ყვავი ბარაკა, ჯანმრთელობა, რწმენა ღვთისა. და სიყვარული ყოფილიყოს, თვითუფალი სიყვარულია და სიყვარული გადაგვარჩეს. ვიყვარდეს ერთმანეთ ყველას. ამაღლების ტაძარში სადღესასწაულო მსახურება გამთენიამდე, 3 საათამდე გაგრძელდა. საშუბავ მარხვა დასრულდა. დღეიდან მსგებსი დაიწყო და მორწმუნეებს ყოველგვარი საკვების მიღება შეუძლიათ.